საარჩევნო ბლოკის ბიძინა ივანიშვილი, ქართული, ოცნების, ორას, კაციანი, პარტიული სია ცნობილია. პირველი ათეული დღეს კოალიციის ლიდერმა თავად წარადგინა. კვოტები ასე გადანაწილდა. 50% პარტია ქართულ, ოცნებას, დანარჩენი კი კოალიციაში შემავალ სხვა სუბიექტებს. ოცნების ლოკომოტივი კახი კალაძე იქნება. ნახეთ ოცნების ის გამსვლელი კანდიდატები და ამავე სიის უსტი რგოლი. ყველაზე თავმდაბალი კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე აღმოჩნდა, რომელმაც თავად აირჩია ბოლო მეორასე ნომერი. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა საზოგადოებას 200 კაციანი პარტიული სია წარუდგინა. ივანიშვილი საზოგადოების მთავარდაკვეთად სუფთა წარსულის მქონე ახალსახეებს მიიჩნევს და ამ მრჩეულ სიის პირველ ნომრად კახი კალაძეს სთავაზობს. კოალიციის პარტიული სიის პირველი ათეული კი ასეთია: კახი კალაძე, მანანა კობახიძე, ირაკლი ალასანია, დავით უსუფაშვილი, გოგი თოფაძე, გუბას სანიკიძე, ზვია ძიძიგური, ვანო კიღურაძე, დავით საგანელიძე, ირაკლი ღარიბაშვილი. კოალიციის ლიდერმა იმ მიზეზებზე ისაუბრა, რის გამოც პარტიული სიის პირველ ნომრად ყოფილი ფეხბურთელი დასახელდა. ბიძინა ივანიშვილი კალაძის მთავარდამსახურებად მის სუფთა წარსულს მიიჩნევს და აცხადებს, რომ პოლიტიკაში გამოუცდილობის მიუხედავად ნაკრების ყოფილი კაპიტანი სიის სათავეში ყოფნას იმსახურებს. რატომ კახი პირველ ნომრად? ამას ბევრი დათვირთვა აქვს. ჯერ პირველი და მთავარი არის ის, რომ აბსოლუტურად დამსახურებული პიროვნებაა და საინტერესოა ძალიან. თუ რამე შეიძლება ადამიანზე კარგი თქვა, კახი ყველაფერს იმსახურებს თავისი წარსულით. თუმცა საკმაოდ ახალგაზრდა გახლავთ. თავად კახი კალაძეს იმედი აქვს, რომ გამოუცდილობას პატიოსანი თამაშის წესების დაცვით დასლებს და პოლიტიკაში იმღირებულებებს გადმოიტანს, რომელიც საქართველოს ნებისმიერი მოქალაქისთვის მნიშვნელოვანია. ზნეობა, მორალი, რომელიც ჩვენ ხელისუფლებას საერთოდ არ გააჩნია, ეს არის ის, რასაც მე პოლიტიკაზე მაღლა ვაყენებ. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ამას ვიმეორებ და ხაზს უსვამ ჩემი პირველი ნაბიჯებია პოლიტიკაში. პარტიული სიის მეცხრე ნომერი პარლამენტის ორი მოწვევის დეპუტატი დავით საგანელიძე მიიჩნევს, რომ საკუთარი გამოცდილება მომავალი მოწვევის პარლამენტში გამოადგება. ყოფილი დიპლომატი მაია ფანჯიკიძე კი ბედს ამჯერად საკანონმდებლო ორგანოში ცდის. 16 წელი, რომელიც მე სახელმწიფო სამსახურში გავატარე, ფიქრობ, კარგი გამოცდილება იმისთვის, რომ ხა საკანონმდებლო ორგანოში ვიმუშაო. ეს ჩემთვის არის დიდი დაფასებაც, დიდი პატივიც და ალბათ გარკვეული შეფასება იმ მოგზაურების სამუშაოსი, რასაც მე როგორც შტაბის ხელმძღვანელი ვაკეთებდი ბოლო ორი თვის განმავლობაში. კოალიციის ლიდერმა განცხადება ქართული დასის ლიდერთან დაკავშირებითაც გააკეთა და აღნიშნა, რომ შეთავაზების მიუხედავად ჯონდი ბაღათურია სხვა ცდუნებას აღყვადა პარტიულ სიაში ვერ მოხვდა. ივანიშვილის განცხადებას ქართული დასი დღესვე გამოეხმაურა. მე რო ცნობაზე ადვილად ამკოლებიყო, დღეს მე რა თქმა უნდა ამ სიის ათეულში იქნებოდი და ასევე დავთანხმდებოდი იმ სხვა შემოთავაზებასაც, რომელიც ნამდვილად იყო. ვიმეორებ ერთნიშნულოვნად ჩვენ გვაქვს სურვილი, ჭირდება თანამშრომლობდეთ კოალიცია ქართულ ოცნებასთან. კოალიციამ პარტიული და მაჟორიტარული კანდიდატების სია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში უკვე წარადგინა.